საღამშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღობა. პარლამენტში ეგრეთწოდებული აგენტების შესახებ კანონპროექტების განხილვა 9 მარტს უნდა გამართულიყო, თუმცა უმრავლესობამ გადაწყვეტილება შეცვალა და კანონპროექტების განხილვა დაჩქარებული წესით დღეს დაიწყო. ინიციატივით ფრაქცია „ქართული ოცნების“ თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე გამოვიდა, მისივე ინიციატივით თუ პროცესი დღესვე ვერ დასრულდება, ხუთშაბათს გაგრძელდება. დეპუტატებმა 30-ზე მეტი შეკითხვა დასვეს, ახლა მიმდინარეობს. შემდეგ იყო პასუხები კითხვებზე, რომელიც გურამ მაჭიაშვილმა გასცა. პარლამენტის პლენარული სხდომა ამ წუთებშიც გრძელდება. ჩვენი ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ვიცით, რომელიც პირდაპირ ებრძვის სახელმწიფოებრიობას, სახელმწიფოს ინტერესებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ბერლინში განაცხადა. მთავრობის მეთაურის თქმით, წლების განმავლობაში ისინი ათეულ მილიონობით დოლარს გრანტს იღებდნენ და არავითარი ინფორმაცია ანგარიშვალდებულება საზოგადოების წინაშე არ არსებობდა. ქვეყნის სუვერენული გადაწყვეტილება, როგორი კანონმდებლობა, როგორი კანონი ჭირდება ქვეყანას მოცემულ დროს, მოცემულ მომენტში. სულაც შემდეგ რა მინდა თქვა. ჩვენი ხელისუფლება ვაკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. ჩვენი ქვეყანა მიყვავს ევროინტეგრაციის გზაზე და ჩვეულების სტატუსს. რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება ვაკეთებს ყველაფერს, რომ ეს სტატუსი ძალიან მალე მივიღოთ. ნებისმიერი სპეკულაციები და რაც ჩვენ მოვისმინეთ ოპოზიციის მხრიდან არის საფუძველი მოკლებული. გასაგებია, რომ შეიძლება ბევრისთვის იყოს ასე ვთქვათ მიუღებელი საკითხი, მაგრამ ხელისუფლება იმიტომ ვართ, რომ რაც შეიძლება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს ის გავაკეთოთ, ხო? აი მაგალითად, ჩვენ ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ვიცით, რომელიც პირდაპირ ებრძვის სახელმწიფოებრიობას, სახელმწიფოს ინტერესებს. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომლებიც მაგალითად უცხოიდან მიღებული დაფინანსებით ატარებდნენ ანტისამთავრობო მიტინგებს. ძალიან ბევრი პროვოკაციულ, ასე ვთქვათ, ღონისძიებებს, რომელიც არ ემსახურება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. დასრულდა ქვეყანაში ის დრო, როცა პოლიტიკოსები და ხელისუფლება ემსახურებოდა უცხო ქვეყნის ინტერესებს, ჩვენ ვემსახურებით საქართველოს ინტერესებს. ეს ყველამ კარგად დაიმახსოვროს და შეეცდებიან ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევას. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. ასე შეაფასა ირაკლი ღარიბაშვილმა ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუცია. მთავრობის მეთაურმა ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას მიხედვით სააკაშვილის შესახებ სამარცხვინო უწოდა. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, ევროპარლამენტარებს უბრალოდ არაინტერესებთ ქართველი ხალხის აზრი, არაინტერესებთ, რომ სააკაშვილი ჩაგრავდა, აწამებდა, კლავდა ხალხს, ბიზნეს ატერორებდა და მისი მართველობის დროს სრულად დახშული იყო მედია თავისუფლება. კანონპროექტებზე, რომლის განხილვაც ახლა პარლამენტში მიდის, საკუთარი შეფასება გამოაქვეყნა არასამთავრობო ორგანიზაცია მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის. მათ შეფასებით ინიცირებული კანონპროექტები უცხოური გავლენის აგენტების შესახებ შეაფერხებს ქვეყნის ენერგეტიკის განვითარებას, მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს და მართულ პარტიას საზოგადოების და პარტნიორი ქვეყნების შეფასებებთან ერთად გაითვალისწინონ ეს გარემოებებიც და უარითგან ინიცირებული კანონპროექტების განხილვაზე ნათქვამი ორგანიზაციის განცხადებაში. მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის ხელმძღვანელი გურამ მარგველაშვილი მურმან მარგველაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო მურმან, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა. ამ დღეების განმავლობაში ძალიან ბევრი შეფასება მოისმინეთ, ბევრი მიმართულებით რა პროცესებში აფერხებს, რატომ არის დამაზიანებელი არა მარტო ჩვენი მხრიდან, ალბათ უცხოელი პარტნიორების მხრიდანაც, ენერგეტიკის ნაწილში თქვენი ორგანიზაცია რა საქმეს ემსახურება, ამ ნაწილში რა რისკებს ხედავთ ამ კანონპროექტების მიღების შემდეგ? ენერგეტიკის მიმართულება ჩვენი ორგანიზაცია ძირითადად ეხმარება სახელმწიფოს რეფორმების განხორციელებაში, ეხმარება შესაბამისი მონაცემებზე და ინფორმაციაზე დაყრდნობილი პოლიტიკის შემუშავებაში და მის განხორციელებაში მრავალი ბევრი მიმართულებით, მათ შორის განახლება და ენერგიის ხელშეწყობა, მოწყვლადი მომხმარებლების და ენერგეტიკული სიღარიბის საკითხების გადაწყვეტა, ენერგოეფექტიანობის განვითარება, ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობის და რეგიონული ენერგეტიკული პოლიტიკის გაუმჯობესება,
კლიმატის ცვლილება და კიდე ბევრი სხვა საკითხი, რაზეც ჩვენ მუშაობთ. რაც შეეხება ამ კანონ პროექტზე ჩვენ კომენტარს, ჩვენ უბრალოდ ვცადეთ, რომ მიგვეწვდინა ხმა იმ შესაძლო ზიანის შესახებ, რაც შეიძლება ამ კანონ პროექტს მოყვეს. საერთოდ გვგონია, რომ ეს დაჩქარებული პროცესი ასეთი არასაკმარისი განხილვა და ბევრი დატოვებული შეკითხვა, რომელიც არ არის განხილული ფართოდ საზოგადოებასთან და არ მიმდინარეობს დიალოგი მოსახლეობასთან და საზოგადოებების დიდ ნაწილთან, რასაც სამწუხაროდ აივხედავთ იმ აქციების სახით, ხო? ეს ნაჩქარები უმწიფარი პროცესი ალბათ ავნებს ამ ქვეყანას, იმიტომ რომ არ არის სათანადოდ გათვალისწინებული ზიანი, რომელიც შეიძლება ამას მოყვეს, არ არის სათანადოდ ჩართული და მოსახლეობის სხვადასხვა ფენებს შორის ეს წარმოშობს გარკვეულ წინააღმდეგობას, დაპირისპირებას და საერთოდ მთლიანად ასეთი პროცესი უნებს ქვეყანას. ამიტომ ჯობია ეხლა გაჩერდეს ამის განხილვა. გამოიყოს ამაზე სათანადო დრო იმისთვის, რომ ყველა სარგებელი, ყველა ზიანი იქნას განხილული და ყველა იმ ალოგიკურობას გაეცეს პასუხი, რაც ასე ჩანს ხოლმე ამ განხილვაში, რა. აი მაგალითად, თუ კი არის სახელმწიფოსთვის ზიანი მიყენებული რაღაც იმის, რა ქვია, აქციების იქნება თუ არასამთავრობოების მიერ, სად არის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების და უშიშროების სამსახურები? რატო აქამდე არ გააკეთეს ამაზე რეაგირება? თუ ამას რაღაც კანონმდებლობა უშლიდა ხელს, რა არის კანონმდებლობა და რატო უნდა გავრცელდეს ესეთი, როგორ ვთქვათ, შეურაცხყოფელი პირდაპირ ვთქვათ ეპითეტი, უცხო გავლენის აგენტი ყველა იმ წესიერ ხალხზე, რომელიც ამ ქვეყნის სასარგებლოდ მუშაობს და ამისთვის იყენებს დასავლეთის დახმარებას და არა გავლენას. დიახ, ბატონო მურმა, სხვათაშორის ამ განხილვასაც სხდომაზე პლენარულზე უსმენდი, იყო შეკითხვები, რომ ვთქვათ, სად გამოჩნდა ეს საფრთხეები, რის საპასუხოდ და შეიმუშავეს კანონპროექტი? ძირითადი პასუხი ამ კითხვაზე, ამ საფრთხეებზე არის ის, რომ აი საზოგადოების ინფორმირებულობა არის მნიშვნელოვანი და ნუ საფრთხეებზე ყოველ შემთხვევაში აქცენტი არ კეთდება, ყოველ შემთხვევაში არგუმენტი არ არის მეორე მხრიდან, ვინც ინიციატორია. გამჭვირვალობის ნაწილში, მაგალითად თქვენი ასე ვთქვათ ორგანიზაციის და საქმიანობის, რა კითხვები შეიძლება და ყოფილიყო? ან ამ გამჭვირვალობის პრობლემა ოდესმე თუ დამდგარა თქვენი მხრიდან მათ შორის? საერთოდ ჩემი შეფასებით არასამთავრობო სექტორი ალბათ უფრო გამჭვირვალეა, ვიდრე საჯარო სექტორი, სიმართლე რომ ვთქვათ. არასდროს მე არ გამიგია რამე გამჭვირვალობის პრობლემა იმ ორგანიზაციებში, რომლებთანაც მე მქონია ურთიერთობა, მათ შორის ჩვენ ორგანიზაციებში. იყო სხვათაშორის ერთი პერიოდი ესეთი პლატფორმა, სადაც იდებოდა და ძალიან კარგი იქნება ის, რომ აღდგეს პლატფორმა, სადაც იდებოდა დაფინანსების მოცულობა და შესრულებული პროექტები და ამას არ ჭირდება აი ამ განსაზღვრების მიკერება ადამიანებზე. ეს არის ნებაყოფლობით გაკეთებული, უკვე რამდენჯერმე იყო ამის ეს ინფორმაცია და ესეთი პლატფორმა არსებობდა და არასდროს არ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ მით უმეტეს ყველა ის პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, არის შეთანხმებული სახელმწიფოსთან. ჩვენ მუშაობთ სამინისტროებთან. აი ვისთან თანამშრომლობთ, მაგალითად რომ გითხრათ, ბატონო მურმა? მაგალითად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან. და ერთი გარემოება არის კიდე აქ, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ამ რეფორმების განხორციელებას, ეს მოითხოვს ძალიან დაძაბულ შრომას ამ საჯარო უწყებებში მომუშავე ადამიანებისა. ჩვენ ხანდახან ვთხოვთ, რომ დამატებითი დრო გამოყონ, მეტი ყურადღება მიაქციონ, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთულია მათი სამუშაო დღე. ხო და ეხლა როდესაც ჩვენ მივალთ და აგენტის სახელით ვთხოვთ, რომ მოდი ახლა მე აგენტი ვარ გავლენის და მოდი ერთად რაღაცა გავაკეთოთ, ეს არ ღოვს მთლიანად ლოგიკას და საერთოდ ეს არ ღოვს ლოგიკას დამოკიდებულებისა ჩვენი პარტნიორ ქვეყნებთან. ანუ იმათი დახმარება თუ განიხილება როგორც ჩვენი კურსის საწინააღმდეგო, ასე ვთქვათ, გავლენა, ხო, მაშინ ალბათ ისინიც დაანებებენ ამას თავს ამ დახმარებას და ამას შეიძლება ძალიან ძიმე ეკონომიკური, ტექნიკური უსაფრთხოების პოლიტიკური შედეგები მოყვეს. აი ამის თავიდან აცილებისთვის და რომ გამოიყოს ის პრობლემა, რომელიც მართლა არის თუ არის ეს პრობლემა და იმ პრობლემაზე ფოკუსირებული
რეაგირება და ფოკუსირებული ღონისძიებები მოხდეს, ეს იქნებოდა მიზანის წორი. Торе მე მგონია რომ ძალიან უმწიფარია ის კანონპროექტები, არანაირი არგუმენტი არ არის ამერიკული კანონია თუ რაღაცა და საერთოდ ეს პროცესი არის ძალიან დაბალი კვალიფიკაციის და ძალიან უმწიფარი რაც მიმდინარეობს ჩვენ პოლიტიკურ არენაზე, როგორც ერთის მხრივ, ასევე მეორის მხრივ. ბატონო მურმან, ბოლოს მინდა კითხოთ თქვენ. ამას მე ვამბობ, როგორც მოქალაქე, არა როგორც რომელიმე პოლიტიკური. ამიტომ როგორც მოქალაქე, სწორედ ამიტომ მინდა ეს შეკითხვა რომ დაგიშოთ. თქვენი შეფასებით, მოსაზრებით, ანალიზით, რა შეიძლება, ასე ვთქვათ, საფუძველი კონდეს ამ უმწიფარ პროცესს, რომელსაც თქვენ უწოდებთ, ანუ რა მიზანი შეიძლება კონდეს ამ კანონპროექტებს? Ара, модит маг ганхილოში მე ალბათ ვერ შემოყვებით. მე უბრალოდ როგორც მოქალაქეს მინდა რომ ჩვენი პოლიტიკური კლასი უფრო მაღალი კვალიფიკაციის და მაღალი სიმწიფის იყოს და შესაბამისად დამაჯერებელი კომუნიკაცია ქონდეს და ურთიერთობა მოსახლეობასთან. აი ეს იქნებოდა ჩემთვის ყველაზე საუკეთესო მიზანი, რომ დაარწმუნოს ის ადამიანები, ვისაც ეს ეხება, რომ ეს არის საჭირო აუცილებელი. და სხვანაირად იგივე მიზნების მიღწევა არ შეიძლება. ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღებდით მონაწილეობას ასეთ განხილვებში, საგნობრივ განხილვებში და ვეცდებოდით დაგვენახებინა ის დადებითი მხარეებიც და უარყოფითი მხარეებიც, რაც აქვს ამ დახმარებას და უარყოფითი მხარეები უფრო სწორად იმის თუ ასეთი კვალიფიკაციის მიცემა ამ დახმარებისთვის როგორ დამაზიანებელი იქნება და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის და ასე შემდეგ. ამიტომ და ერთად მივსულიყავით რაღაცა გადაწყვეტამდე. ეს იქნებოდა ჩემთვის იდეალური. მადლობა, გიერთებით ამ სურვილში. მურმა მარგველაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ჩართვისთვის, საინტერესო აუბრისთვის. ჩვენ საქმის კურსი უნდა დავასრულოთ.